ოჯახის ექიმი თამარ მურუსიძე. გამარჯობა ძვირფას რადიო მსმენელებო. თქვენ უსმენთ საზოგადოებრივი რადიოს ტალღაზე FM 104.4. ეს გახლავთ გადაცემა ოჯახის ექიმი, მე მისი წამყვანი თამარ მურუსიძე, 240-91-92, 240-91-92. ეს კი ჩვენი ტელეფონის ნომრები გახლავთ, რომლითაც დაგვიკავშირდებით და თქვენთვის საინტერესო კითხვებს დაგვისვამთ. ძვირფასო რადიო მსმენელებო, მე დარწმუნებული ვარ, რადგან დღევანდელი თემა ეხება ზოლოვანი სისტემის პათოლოგიებს, უფრო სწორად ხანდაზმულებისთვის და შუახნის ადამიანებისთვის საინტერესო იქნება ალბათ ის სეგმენტი, რომელიც ეხება ოსტეოპოროს, ხოლო ზოლოვანი სისტემის პათოლოგ პრობლემებზე ვისაუბრებთ მოზარდ ბავშვთა და მოზარდთა ასაკში. რასთან შეიძლება გქონდეს საქმე, როგორ უნდა დავიცვათ თავი, რადგან ჩვენ არათხელ გავაჟღერეთ ჩვენს გადაცემებში, რომ რასაც დავთესავთ, ანუ ბავშვთა და მოზარდთა ასაკში, როგორც გავამაგრებთ ჩვენ ძვლებს, ისე მოგემსახურებიან ისინი მთელი დარჩენილი ცხოვრების განმავლობაში. მე ვფიქრობ, რომ ამაზე ისაუბრებს ძალიან კარგად ჩვენი გადაცემის დღევანდელი სტუმარი, თქვენთვის კარგად ცნობილი ქალბატონი, ჰომეოპათიის აკადემიის პრეზიდენტი, ევროკავშირის ექსპერტი, მედიცინის დოქტორი, აკადემიკოსი თინა თინთოფურია. მოგესალმებით ქალბატონი თინა. მოგესალმებით ქალბატონო თამარ, დიდი მადლობა მოწვევისათვის, მიზესალმები სრულიად საქართველოს, იმიტომ რომ თქვენ ძალიან ბევრი გისმენთ, როგორც ვიცი. დიდი მადლობა, მესაც ვფიქრობ, იმედი მაქვს, რომ ძალიან ბევრი გისმენთ და ჩვენ ყოველთვის ვცდილობთ, რომ რაღაცნაირად მათი ჩვენი მსმენელების თხოვნა აუცილებლად გავითვალისწინოთ, მაგრამ ჩვენი ინიციატივაც იყოს ყოველთვის ძალიან საინტერესო, აქტუალური. ყველა ამ დაავადებას შევეხებით ძვირფასო რადიო მსმენელებო ამ სეზონზეც, რომელიც არის აქტუალური ჩვენი მოსახლეობის და არა მხოლოდ არამედ სოფლიოში რა ტენდენციები მიმდინარეობს და რა სიახლე ებია, მაგრამ რა შეეხება ძლოვან სისტემას და ოსტეოპოროს, ეს მარადიული თემაა, რა გამოდოთ თინა. რასაც უნდა მივხედოთ, მაგრამ აქაც არის დაჩნდა ძალიან ბევრი კითხვის ნიშანი. თქვენგან ვიციმე და არა მხოლოდ თქვენგან, სხვა სპეციალისტებისაგან, რომ ცოტა პრობლემური გახდა ეს ყველაფერი. იმდენად პრობლემური გახდა, ამიტომ რომ მსოფლიოში დღეს ყველაზე გავრცელებულ და საშიშ დაავადებათა ოთხეულში შედის და პროგნოზი ისეთია, რომ რამდენიმე 10 წლეულში, დაახლოებით 2 წლეულის შემდეგ, იქნება ყოველი მეორე მოსახლე პლანეტის დაავადებული ოსტეოპოროზით. აქ არ არის ასაკზე საუბარი. ეხლა რა შეესაბამება? თვითონ ოსტეოპოროზი, ეს არის ფიზიოლოგიური პროცესი. კი ბატონო. ეს არის თან ხლების სიბერის. როდესაც ადამიანს განსაკუთრებით ქალებში გამოხატული აწყებათ მენოპაუზა, ანუ ციკლის შეწყვეტა, ანუ ადამიანის ორგანიზმი უკვე შობადობაზე, თავის ძირითად ფუნქციაზე ამბობს უარს, ასე ვთქვათ, ის მიდის ინვერსიაში, ანუ გამვითარება ხდება. მისი იწყება დაბერების პროცესი, იწყება ჰორმონალური ძალიან სერიოზული ცვლილებები და იწყება რა? ესე ვთქვათ, დაზაბუნება ორგანიზმის. ამას ჩვენ ხედავთ კანზე, ამას ჩვენ ხედავთ კუნთებზე, მაგრამ ვერ ხედავთ ძვლებს. იგივე ხდება ძვლებშიც. გამოფიტვა ხდება მათი. ესე იგი, საერთოდ უჯრედის წარმოქმნა ხდება იმდენივესი, რამდენიც კვდება, რა? და თანდათან ასაკთან ერთად ეს პროცესი კლებულობს. თუ კი ბავშვის მოზარდის ორგანიზმში აქტიურად მრავლდება სხვადასხვა ქსოვილები, მათ შორის ძლოვანი ქსოვილის უჯრედების, ასაკთან ერთად, სადღაც 35 წლის ზემოთ, ეს პროცესი უკვე თანაბარი ხდება. რამდენიც კლებულობს და კვდება, იმდენი წარმოიქმნება ძალიან ცოტა ხნის განმავლობაში. შემდეგ, სადღაც 40 წლის ზემოთ, 40-45 წლის შემდეგ, ხდება აი ამათი თანაფარდობის შეცვლა უარყოფით იმაჩვენებლით. ბალანსი მინუსისკენ მიდის, ხო? ანუ უფრო მეტი კვდება, ვიდრე წარმოიქმნება. და აი ეს არის ოსტეოპოროზის გამოფიტვა, ანუ სიმყიფე მატულობს და დააკვირდით მოხუცებულობა ასაკში დავარდა, მოიტეხა, დავარდა, მოიტეხა. ესეთი პათოლოგიური მოტეხილობები, როგორც ადრე არის, როგორც ახლა არის. და ასაკმაც წინ წამოიწია. უკვე 50-60 წლის ადამიანებში ძალიან ხშირად ხდებით აი ამ. ხო, აი ეს არის ყველაზე უფრო ვიცით ეს შემაშფოთებელი, რომ ძალიან გაახალგაზრდა ოსტეოპოროზით, როგორც ბევრი სხვა დაავადება, სამწუხაროდ და მართლაც სადარიგის დაჭერა თავიდანვე არის საჭირო, როცა ადამიანი მოზარდია, როცა ორგანიზმი იზრდება და ყველაფერი უნდა გაკეთდეს იმისათვის, რომ ძლოვანი სისტემა იყოს მკვრივი, ჯანსაღი. აი თქვენ ბზანეთ ახლა, რომ აი დავარდა და მოიტეხა და ხშირად არის ხოლმე ეს, რომ ტყდება და იმიტომ ვარდება, მე უბრალოდ თვითონ ამას ვერ აცნობიერებს, ანუ გადაწყდება და უკვე ხო, არაერთი შემთხვევებია, არაერთი შემთხვევებია და როცა აი ეკითხები პაციენტს, რა რა დაეჯახე ფეხი გადაბა, არა აი მოწმენილთაზე დავეცი და ეც, იმიტომ რომ გადაწყდა ძვალი, მაგრამ საბედნიეროდ ეს მაინც ძალიან ხანდაზმულ ასაკში ხდება, ხოლმე
უფრო ხშირად, თუმცა კიდევ ერთხელ ვამბობ, გაახალგაზრდავდა ეს ყველაფერი. და ეცით რა არის, ამის რამდენიმე მიზეზია და ერთ-ერთი მიზეზი არის არასწორი კვება. ნუ მეორე ძალიან წამყვანი მიზეზი არის ჰორმონალური ფონის შეცვლა. ორივე პრობლემა ძალიან სერიოზულად დგას დღეს და მე მინდა გავამახვილო ყურადღება რასაც ბავშვებზე და მოზარდებზე. აი ახლა ვიყავი ზღვაზე, ნუ ყველანი ვისვენებდი და იქ გარუჯვის დროს ხედავ ზღვის პირზე ბავშვებს და მოზარდებს და მე 30 წელიწადი ამ პრობლემაზე ვმუშაობ. ამიტომ უკვე პროფესიონალური თვალით ვაღირდები და შემიძლია ვთქვა რომ საგანგაშო მდგომარეობაა საქართველოში. ახლა ჩამოსული ბავშვებიც იყვნენ, ბევრი ყაზახები არიან, რუსები, სომხები, აზერბაიჯანელები, თურქები. Ну, იქაც იმ ბავშვებშიც ჟნობა ეს პრობლემა, მაგრამ ჩვენები არის კატასტროფულ მდგომარეობაში არიან. არ ვიცი ეს გენეტიკური კოდი შეგვეცვალა რა ხდება, ეკოლოგიის ბრალიც არის როგორც საშას, მაგრამ ძირითადად მე რასაც ხედავ, ეს არის კვება. დღევანდელი ბავშვები ძალიან არასწორად იკვებებიან და იცით, კერძოდა ჩემი შვილიც რო ვეუბნები რომ ნუ წაიყვან მაგდონალდში და ნუ ასმე თქვა კოკაკოლას და ასვი კომპოტი და არა ლიმონადი, მე უნდა ყველა ესე აჭმევს, ყველა ესე ასმევს. ანუ აი ეს ყველა გახთა ნორმა უკვე. გარეთ ჭამა გახთა ნორმა. ბავშვები აღარღებულობენ იცით პროდუქტებს როგორც არის, რომლებიც შეიცავენ იგივე კალციუმს. აღარღებულობენ ბოზარდებით. აი დააკვირდით, გავსევსავსეა ფასტფუდები, ანუ ტრაფიკების ობიექტები, საღაჭაპურეები, პიცერიები და ასე შემდეგ. მე ამის წინააღმდეგ სრულიადაც არ ვარ. არა, არც არავინ არ არის, კი ბატონო. შეიძლება ხანდახა ეს არ უნდა იყოს შენი დიახცხოვრების წესია, ეს არ უნდა იყოს კვების ძირითადი საფუძველი და თორე ახლა ვინ არის მაგის წინააღმდეგი სახალისოდ და გასართობად და მაგრამ როდესაც ეს რეგულარულად არის და ჩანაცვლება ხდება, აი იმ კვებისა რომელიც ნორმაში უნდა იყოს. ნუ ხა სრულიად არ მიყვარდა მე თევზის კონის დალევა და ხაჭო ჭამა დღესაც არ მიყვარს მაგრამ კარაქის ყლაპო გიყავდა? არა, ძალიან არ მიყვარდა ხეთქო. არ გავახსენე ხოლმე. ეს თევზის კონზერვა რაფერს ვამბობ, ხაჭოს ეხება არაჩვეულებრივი პროდუქტი და ზის პროდუქტები, მაგრამ კარაქს და დოგაყლაპებდნენ. შეიძლება ბავშვობა ეს ამას ახლა ახლა ვაპროტესტებ ძალიან ერთ ძალიან არ მიყვარდა. მე მაგალითად რძე მეგონა მწარე, იმიტომ რომ კალციუმის ქლორიდს მისხამდნენ რძეში და ისე მასმევდნენ და საკმაოდ დიდი ვიყავი რომ მივხვდი რომ რძე არის მოტკბო და ძალიან შემიყვარდა. აი ხა საქმე იმაშია, დღევანდელი ბავშვების უმრავლესობა რძეს და რძის პროდუქტებს არ ღებულობენ. ეხლა აქ არის ორი მეორე პრობლემაც, რომ ძალიან ბევრი ბავშვი იბადება ფერმენტოპათიით და მათ აქვთ ღვიძლის აი ეს ფერმენტებს ღვიძლი არ გამოიმუშავებს, რომელიც ჭირდება რძის პროდუქტის, კერძოდ რძის ათვისებას. ამიტომ შესაბამისად პრობლემა ექნება რძის პროდუქტებთან დაკავშირებით. განსაკუთრებით რძეს თუ იღებს, არ რძე არაჩვეულებრივი პროდუქტია. არაჩვეულებრივია, რა თქმა უნდა, აი პატარობის პერიოდში, თუმცა ჩვენ ასახში ეს ფუფუნება უკვე რა თქმა უნდა კაზენ შეიცავს და მაშინ საერთოდ ჩვენ სასახში ყოველას უჭირს თითქმის 80% თვითონ რძის. არც უნდა მიიღო ჩვენ პროცესი, ჩვენ ასახში რძე უკვე ტოქსინი, უფრო მეტ ტოქსინს შეიცავს ვიდრე სარგებელს და ხოთ შური საკმაოდ ხშირად ხდებით ხოლმე დიეტებში და რჩევებში. მით უმეტეს კომპიუტერში ხა ვისაც რა უნდა იმას ბეჭდავს და იმას წერს ხოლმე, რომ უნდა დალიოთ 200 გრამი რძე დღეში, 1 ლიტრი რძე და ასე შემდეგ. რძე ჩვენ ასახში საერთოდ არ უნდა დალიოთ. ერთ წლამდე რძის თუ კი ნორმალურად დაიბადა, ნორმალური ფერმენტაციით ბავშვი წლამდე ნახევრამდე. სანამ ფერმენტატიული აპარატი არის იმაზე გაწყობილი, რომ ის ძუძუმწოვრების პროცესია, მანამ აქვს აი ეს ფერმენტი. შემდეგ ფერმენტი ხრება თვითონ. ანუ აღარ ხდება რძის გახაჭოება, რომლის მონელებასაც შეძლებს ორგანიზმი. და შემდეგ უკვე ეს შეიძლება აღიქმებოდეს როგორც არასასურველი და არასასარგებლო პროდუქტი. ამიტომ ნუ გააკეთებთ რძეზე კონცენტრაციას და აქცენტირებას, გავაკეთოთ ხაჭოზე. პირველ რიგში რძის პროდუქტები და ხაჭო და მაწვნი ყველაზე საუკეთესო. ყველაზე საუკეთესო. იგივე კეფირი გამოვიდა ხა და ძალიან კარგად იღებენ ამას, იღებს ორგანიზმი. ყველიც, მაგრამ ყველში იმდენად არის. ხო, იმდენად არ არის, მაგრამ ეხლა იცით რა. ძალიან კარგი პროდუქტია და ეხლა საქართველოში ყველი არის, რა ვიცი, ეხლა ნუ ეს ფუფუნებს რა იყო მის საგანი. არა, აუცილებელი, აუცილებელი პროდუქტი. კი ბატონო, კი ეს არის კიდა და ჩემთვის ხო ხაჭოსა თუმცა ხაჭო უფრო სასარგებლოა ესეც სასარგებლო რა თქმა უნდა მაგრამ ერთმანეთს კარგად ავსებენ კი მაგრამ არის სხვა საშუალებები რომ შევავსოთ აი ეს კალციუმის დეფიციტი ხა პრობლემა რაშია იცით რომ ერთი პრობლემა არის რომ არღებულობენ ბავშვები და არღებულობენ დიდებიც და მოხუცებიც თვითონ იგივე ხაჭო რო ჭამო დღეში ერთი კოვზი როგორ წამალი ხო შეიძლება ასე მიიღო ან ცოტაოდენი მაწონი მაინც უკვე ასე თუ ისე შენ წამალივით ღებულობ ამას არ არის საჭირო ან ძირფასი კალციუმების ყლაპვა და
აფთიაქში სირბილი ამისათვის. ჩვენ საკმაოდ იგივე მწვანილებში, იგივე კამაში, მითუმეტეს უკაცრავად გაბატონთი და იმ კალციუმის კლაბოსთან დაკავშირებით რა თქმა უნდა აქვს რაღაცა სამკურნალო თვისები, მაგრამ ისეთი გადაჭარბებული მოლოდინები რაც აქვს ხოლმე მოსახლეობას თუ კალციუმს ხლაბავს და უშვათ ხო უნდა მიიღებს, მაინც არ არის ხო. მაგრამ მე მეც გეტყვი, იმ კალციუმის ყლაპვა არ არის საჭირო, იმიტომ რომ ის სიჭარბე რომელიც არ მოიქმნება ის კალციუმი არ ხდება მისი შესვლა იმ ორგანოში ცხოველებში, რისთვისაც იღებს კალციუმს ადამიანის ძვლებისთვის. შეიძლება იქაც მოთავსეს. შეიძლება კი როგორ წესი უკვე ასაკთან ერთად ის აღარ შედის იქ და რამდენი ჭირდება რომ შევიდეს ვერ განსაზღვრავ. მე ეს უცხო არის კალციუმი რომელიც ბუნებრივად არის პროდუქტებისგან მიღებული ორგანიზმის მიერ ის ხო ამიტომ ვამბობთ უფრო ასე ხაზგას აქცენტირებულად რომ ხაჭოჯობია ამას. რა თქმა უნდა ხაჭო და მწვანილი ბოსტნეული იგველობი უამრავი სოიო უამრავი პროდუქტი არის რომელშიც არის კალციუმი და ნებისმიერი გადაშალო ნებისმიერი ციგნი კომპიუტერი ყველგან არის ჩამონათვალი უზარმაზარი რომელში რამდენი პროცენტი შედის. მე ამაზე არ დავკარგავ დროს იმიტომ რომ მისაწვდომი ინფორმაცია არ ყოფილა. კი კი ნამდვილად. მაგრამ ხდება რა ხა იმითი რომ ამ კალციუმს ყლაპავენ აი ხელოვნურ ტაბლეტიზირებულ კალციუმს და საკმაოდ ზვირადღირებულს ძალიან ხშირად რაც ახლა ძალიან პოპულარულია ეს კალციუმი დადის ესე ვთქვათ დაბუდიალობს ესე ვთქვათ სისხლში და სადაც ნახავს ნავსაყუდელს იქ ჩერდება როგორც წესი ეს არის ხოლმე სახსრები და ხდება მათი ჩალაგება სახსრებში რაც იწვევს უკვე მეორადად გართულებებს ანუ სარგებლობის მაგივრად მას მოაქვს პირიქით პრობლემები და წარმოიქმნება სხვადასხვა პრობლემები საძვალ სახსროვანი სისტემის, თორე ძვლის ქსოვილში ის ვეღარ შედის ესე. ეხლა რა შეიძლება ჰომეოპათიას ჩვენ გვაქვს ახლა 30 წელზე მეტი ამაზე მუშაობა. ეს საინტერესოა და თქვენ ადრეს განაცხადეთ ამის შესახებ და რამე სიახლეები თუ გაქვთ კიდევ ამ მიმართულებით იმაზეც ისაუბრეთ. სიახლეები ის გვაქვს რომ პრაქტიკასთან ერთად უფრო და უფრო ფართოვდება იმ სპექტრი შესაძლებლობების და უფრო მეტი დაკვირვების შედეგად მეტი იდეა მოგდის და მეტ რაღაცას ურთავ ხო? თქვენ ბრძანეთ რომ 30 წელი ამ თემაზე ამ პრობლემაზე მუშაობთ. უფრო მეტი 30-ზე მეტი ცითრუსა პირველად შემამჩნია ეს ყველაფერი და განგაში ავტეხე, მაშინ რატომ ამაზე არ იყო ლაპარაკი, არც ოსტეოპოროზზე, არც ბავშვების ძვლების სისუსტეზე. უბრალოდ იყო ლაპარაკი საუბარი იმაზე, რომ რაღაც ბავშვებს სახსრები ტკივა, თითქოს სახსრების და ზრდის პრობლემები დაიწყო, სიმაღლეში ზრდის შეფერხებები დაეწყოთ უფრო. აი მთელი თაობა წამოვიდა ქართველებისა, რაც საოცარია, უფრო პატარები ვიდრე იყო ჩვენი წინაპრები. თუმცა აი ბოლო წლებში თითქოს ცოტა გამოსწორდა ცოტათი. ვიზუალურად ასე ჩანს ხოლმე შემთხვევაში, რომ გამოსწორებული ამ მიმართულებით ხო? ძალიან ცოტათი. ახლა საკმე აი ისევ და ისევ ყვება, გარემო ეკოლოგია და სტრესები, ეს ყველაფერი მოქმედებს რა თქმა უნდა და ჰორმონალურადაც ვერ არიან ეს ბავშვები ისეთ დონეზე გამართულები, როგორც ჩვენი თაობა იყო, ანუ იგივე ჩემი შვილების თაობა იყო. მე არ ვიცი ამ პატარებს რა ეშველებათ, ახლა შვილიშვილი მასერდება 6 წლის არის და აი ვაკვირდები მას და მის თაობას, ვზრდი ამ ბავშვებს უკვე ამდენი წელიწადია და ძალიან ძალიან საგანგაშოდ მეჩვენება მათი ეს ჯანმრთელობა. Ну, რა თქმა უნდა, პირველ რიგში რას სუნთქავენ და რას ჩვენი კვირითი იყვებებიან. Ну, აქ ჩვენ უნდა ვნახოთ რაციონალური იმაში, რაც არის ჩვენ გარშემო. ჩვენ ვერ შევცვლით ვერც პროდუქტებს, ვერც ეკოლოგიას, ვერც აერს და ვერაფერს. თუმცა, ну, ამის მსვლელობები გვაქვს, მაგრამ ჯერჯერობით ნახოთ რა გამოვა, იმიტომ რომ ეს აუცილებლად შესაძლებელია. ჩვენ ახლა ამაზე აღარ გავჩერდებით, ისიც მოსახლეობამ, რომ დაბენზურების ძალიან მაღალი ხარისხი. მაღალი ხარისხი და ვარსებობთ ჩვენ და განსაკუთრებით ეს არის საშიში, სწორედ იმ ბავშვებში. რომ რადგან მთელი კონცენტრაცია იმ ნაგ ის რომელსაც თუნდაც დავაფენებს კი ბატონო დავაფენებს და 1 მეტრის სიმაღლემდე ბავშვები განსაკუთრებით ჩვენ როდეს განაცხადეთ თქვენ სხვა სპეციალისტებმა დიდი ხნის წინ რომ ბავშვებს რომ ასეირნებ ყველაზე უფრო მნიშვნელოვანი ჯობია ხელში ატაროთ ეს შევაზმოთ ეს წლების წინ გაჟღერდა სხვა შოუს გადაცემაში რომ ვისმედი ამის წინ გამახსენდა ეს რომ წლების წინ გავაჟღერეთ პირველად რომ მოვისმინე ჩემთვისაც უცხო იყო სხვათა შორის და მე როგორც დასაბუთებულად მოხდა რომ რატომ დაბლარა იმიტომ რომ როცა დაიზომა ხო და ასე შემდგომ აღმოჩნდა რომ აი ესე ანუ ახლა ეს მისახედი აუცილებლად ამის გარეშე არსებობს არც პატარის და არც დიდი სიცოცხლე. ჟანგბადი სჭირდება ყველას, მზის ხვები სჭირდება ყველას და სუბთაერი ყველას ამის გარეშე არაფერი არსებობს. წვანი საფარი კიდევ რაც ამას ყველაფერს აწარმოებს, ხო? ახლა თქვენ დაიწყეთ საუბარი ჰომეოპათიურ საშუალებებზე. ეს შეიძლება ჰომეოპათიას რას ვაკეთებთ რა არის? ნუ სიახლე კი არა, რა მიმართულებით მივიღარ ჩვენ? ახლა ჩვენ ჩანაცვლებით თერაპიას არ ნიშნავთ. ანუ კალციუმს უნიშნავთ კვების კორექციით, ელემენტარული რაღაცებ თუნდაც იგივე ხაჭოს და ასეთი მარტივი პროდუქტების არაძვირიანის დანიშნვით და არა ისეთი ადულაც ხელმისაწვდომი პროდუქტებით, რაც ყველასთვის ხელმისაწვდომია და იაფია.
მაგრამ ვმუშაობთ მექანიზმების გასწორებაზე. იგივე ბავშვებში არ ხდება, ზოგი ბავშვი ჭამს, მაგრამ ვერ ითვისებს მისი ორგანიზმი. აი ეს მექანიზმი, ის გორმონალური, აი ეს ფარისებული და ფარისებლის უკანა ჯირყვლის შეფარდებითობა, აი მათი ფუნქციები, აი ესენი არის სუსტი უკვე გენეტიკურად ჩადებული არის ეს თუ რითია გამოწვეული, ზუსტად ვერ გეტყვით, ალბათ ყველაფერი ერთად არის. და ის რომ იმუნური სისტემა ბავშვებს საკმაოდ სუსტი აქვს, ეხლა საკმაოდ მეტად, ვერ ბილად ვამბობ კიდევ, და ლიმფური სისტემა იღებს თავის თავზე აი ამ პრობლემების გადაჭრას, ესე ვთქვა, დამცველ ფუნქციას. და პუბერტატიც ეწყება საკმაოდ გვიან და პუბერტატში, ანუ გადატეხის ასაკში მყოფი ბავშვები, თუ დააკვირდებით, არიან ძალიან თხელძვლიანები, ძალიან თხელ ესეთი კიდურებიანები, მაღლები თუ პატარები სულერთია და საოცარი ის არის, რომ ფეხის ზომა გაეზარდათ ბავშვებს ზოგადად. ცდილობენ თითქოს კომპენსაცია ხდება. იმისი ცდილობენ, უფრო მყარად იდგნენ, როგორც ფსიქოლოგები ამბობენ, ამიტომ ეზრდებათ ფეხის ზომაშიო. ეს სხვათაშორის უფრო იმ ბავშვებზე ჩატარდა ეს კვლევები და ჩემი დაკვირვებები, რომლებიც ცხოვრობენ საქართველოდან გარეთ. პირველად მე შევამჩნიე, მინდა გითხრათ აფხაზეთიდან ტოლვილებზე, რომლებიც იყვნენ რუსეთში, უკრაინაში, გერმანიაში და საბერძნეთში და აი მათ ვკურნალობდი, მათთან მქონდა შეხება სხვა სხვა რაღაცეებზე. და შევამჩნიე, როგორც კი სიმაღლეში დაშეწყვიტეს და როგორც კი დავიწყეთ აი ამ სიმაღლეში ზრდის პრობლემის მოწესრიგებას, მათ პირველ რიგში ეძებოდათ ფეხი. ну маше მიმართე ეს ფსიქოლოგებს რაღაც კონგრესებს გავიტანე მახსოვს საერთაშორისოზე საკითხი და აი ერთობლივი ის ქონდა გადაწყვეტილება ესეთი რომ აი სიმყარისთვის კეთდება ანუ ორგანიზმის კომპენსატორული ეს ყველა თვითონ რა თქმა უნდა ორგანიზმი უამრავი ჭკვიანია ორგანიზმი და კარგად განსაზღვრავს რა და როგორ გააკეთოს აქ ანუ ვიცით იმდენი რამდენიც ორგანიზმი თვითონ გადაწყვეტილებას რომ მიიღებს ხოლმე ორგანიზმი ყველა ადამიანი შინაგანი ექიმი იყოს რომელთანაც უნდა აწყოს შენ ურთიერთობა რაც არის ჩემი მუშაობა და მე ვთქვი ხოლმე მას რომ მან თვითონ მოარეგულიროს ყველაფერი ხეში ჩარევის გარეშე, მთლის ჩემზე ჭკვიანია, მე უბრალოდ მას ვეხმარები და მაჩვენე პრობლემის არს. ეხლა რა შეიძლება? ეხლა სანამ გავაგზავნებთ გაბატონთან, კარგახანია ორი მსვენელი გელოდება, მონიტორი კითხვა მოვიშიო და მე აუცილებლად იმ მომენტიდან რაზე შეწყვეტეთ თქვენ. საუბარი გისმენთ. გამარჯობა. გამარჯობა. შეიძლება სხვა თემა, მაგრამ მე მაინტერესებს ჰერპეს ოსტერი საწინააღმდეგო. თუ არსებობს ჰომეოპათური საშუალება. კი ბატონო, კი ბატონო და მეორე მსვენელი წავს გისმენთ. გამარჯობა. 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 ჩვენ არის შეფშილი, მე 62 წლის. დიახ. ის ნატარი უფრო ძალიან ძე. ძე გიყვართ, კი ბატონო. კი ხო და რა შეიძლება შეგეწყვეტო შეერემიტარი აი ტიჩი კარო მაინც დავიო. კარგი. კი ბატონო, არა, კარგით. ამჟამად ნაცხებს მოხდები ძალიან ცოტა არის შეგეშინდა მეთქი. კარგით, ახლა რომ შეგეშინდა. სწორად შეგეშინდა, არავითარ შემთხვევაში. ერთი ჭიქარძე, ეს არის შხამი თქვენთვის. თქვენ როგორც ფუფუნება, შეგიძლიათ 1000-ში ერთხელ თქვა, კვირაში ერთხელ ძალიან ცოტავდანი რძე. დანარჩენი შეანაცვლეთ მაწვნით, ხაჭოთი, კეფირით, ყველით, კი ბატონო და სხვადასხვა ბატონო და ხაჭო პირველ რიგში და ერთის პროდუქტები თუ შეეხება პროდუქტები თუ ვიყავთ კეფირი ეს არის შუალედური პროდუქტი რასაც ძის გამო კიდე შენარჩუნებული აქვს და არც ისე მჟავეა კარგით ეხლა ვთქვათ ბარ კარგით კიდე რა თემსვენელი ყოფს ერთი წამით უსტერსაც მე გისმენთ გამარჯობა გამარჯობა ქალბატონო ის შეხებ უკვე შეგეკითხენ და ახლა მე მაინტერესებს როცა ვერჭამ აი მათრა ვერჭამ ხაჭოს დიდი მცდელობის მიუხედავად ნადოვი თუ ჩვლის მას. კი ბატონო. ხაჭოსა ნადოვის პრობლემა, კი ბატონო. და მეორე ყველი როგორც აცეთი, აი ჩვენი ყველი მისაცნობი იმერული სულგოინ თუ რაღაც საკმა საშუალო ფასიანი. რომელი უფრო ალშინადები ჭენტრი კარი განსხვავება მაგაში. კარგით. ჭენტი თუ მარილიანი ეს გაინტერესებთ თქვენ და სულგუნი შედარება გავაკეთოთ ყველის. კი ბატონო, კარგით. მოდით ჰერპეს ზოსტერს დაუბრუნდეთ და მე ყველის. მე როგორც მეგრელი უპირატესობას ვანიჭებ სულგუნს, იმდენად მიყვარს. ისე მეც სულგუნი უფრო მიყვარს, მაგრამ სიყვარულზე არ არის აქცენტი. უფრო მაგარ ყველებში უფრო მეტად. კი ბატონო, ჩვენ ადრესს დაგეთანხმებით გალბატონთინა კონდა ოსტეოპოროზე არაერთი გადაცემა და მომავალშიც გვექნება და როცა ყველზე იყო საუბარი აქ სწორედ მაგარ ყველაზე იყო საუბარი. ყველაზე უფრო მეტი კალციუმი არის იმ ყველში, თუმცა თუ ეს ყველი რამე პრობლემას გიქნით ან რაღაცა კი ნებისმიერი მიერთით, მაგრამ ყველაზე უფრო სასარგებლო
ამ კუთხით არის მაგარი ყველი. ეხლა რაც შეეხება ჰერპეს ზოსტერს. ისე თუ ვერაფერს ვერ მიირთმევთ ისეთ მრძის პროდუქტებს, ნადუღი არანაცვლებს ხაჭოს, ერთეგები არ არის, თუმცა სასარგებლოა, მაგრამ ხაჭოსთან ახლოს ვერ მივა ამ მიმართულებით. მაგრამ შეგიძლიათ ნებისმიერ ხილში ბოსტნეულში ძალიან ბევრი ამეშია, იგივე ბროკოლიში, იგივე კომპოსტოში, იგივე და ძალიან კარგი არის ოხრახუში. რომელსაც ჩვენი წინაპრები გახსოვთ როგორ იყო, შედიოდი ოჯახში, ყველგან იდგა წითელი ღვინო სუფრაზე და იდგა მწვანილი სავსე. კი ბატონო, ლანგარი ხო? ლანგარი როგორ წესი და ნუ იქ ბავშვი იყო, დიდი იყო, გაივლიდა იმ წითელ ღვინოს, წყალნარევი ღვინო იდგა, იმას დალევდა წყლის მაგივრად, მიირთმევდა ამას მარილში ამოწობილს და თუ მაინდა მაინც კალციუმის მიღება გინდა და ვერანაირ პროდუქტს ვერ ღებულობთ რაღაცის გამო, მაშინ იყიდეთ აფთიაქში ყველაზე იაფიანი კალციუმის კარბონატი, ჩვეულებრივი გლუკონატი უკას რა. კალციუმის გლუკონატი. ჰერპეს ზოსტერზე რა სიტყვა ბატონო? ეხლა რა შეიძლება ჰერპეს ზოსტერზე? ჰომეოპათია მკურნალობს გააჩნია ზოსტერის ხანდაზმულობას, ლოკალიზაციას. Ну, როგორ წესი, თან თუ ახალი შემთხვევა არის, მაინც შველის ხოლმე და ძალიან კარგად. Да მინდა გითხრათ ის, რომ ჰერპეს ზოსტერის გამომწვევი არის იგივე, რაც არის ჩუტყვავილას გამომწვევი. ბავშვებში ეს მინდება როგორც ჩუტყვავილა, შემდგომში ასაკოვან ადამიანებში როგორც ჰერპეს ზოსტერი. ჩუტყვავილას მკურნალობთ ჰომეოპათით არაჩვეულებრივად, იმიტომ რომ ბავშვი ძალიან კარგი კომპენსაციის უნარი აქვს და არაფერი არ ჭირდება. აუცილებლად ბავშვებზეც არის ლაპარაკი და აცრილებზეც სულ ერთია. ესევე ექვემდებარება ჰერპეს ზოსტერი, მაგრამ ისევ და ისევ უფრო რთულად მიდის აქ მკურნალობა, რა თქმა უნდა. და ერთი პრობლემა არის, რომ ჰერპეს ზოსტერის შემთხვევაში ჩვეულებრივი მედიცინა ხდება დათრგუნვა ადამიანს აწუხებს გამონაყარი და ამ გამონაყარს მტკივნეულია ძალიან, ნუ სვამენ ანტივირუსულ პრეპარატებს, რა თქმა უნდა, ტკივილ გამაყუჩებლებს და რაც ძალიან დიდი შეცდომა არის, მალამოებით მკურნალობენ. Ну, ამას არა ამარტო პაციენტები, ექიმებიც ესე მკურნალობენ. ეს არის შეცდომა, იმიტომ რომ როდესაც ჩამბრუნება ხდება დაავადების პირიქით, ჩვენ ვამწავებთ, რომ რაც არის შიგ, იმ უნდა გამოაყაროს. გამონაყარიოცა გამოდის ზოსტერი, დრენაჟი არის კანი, საერთოდ მით უმეტეს ესე დაავადებების შემთხვევაში, იმიტომ რომ ის რაც თქვენ ხედავთ კანზე, ის ხდება შიგ ნერვულ დაბოლოებებზე და ბოჭკოებზე. თუ დაჭდა ეს ჰერპესის ვირუსი, ნუ მით უმეტეს ძალიან მტკივნეულია და ძალიან სერიოზული გართულებები აქვს ხოლმე. ну, როგორც წესი ჩვენთან მოდიან უკვე გართულებული და ქრონიკული შემთხვევით, მე ამ პრობლემაზე ძალიან იშვიათად მუშაობ, თუ ძალიან ახლობელი ადამიანი, ცოცხებზე მუშაობა, ანუ ყოველში მე ძალიან შრომატევადია და იქ სუიცრება პრეპარატების უკონტროლის ქვეშ უნდა იყოს და უნდა დაიცვას ყველა პირობა, რასაც მე ნუ ჩვენებობნებით. კარგით. ყოველ შემთხვევაში ამის რესურსი თქვენ გაქვთ, ქაბლტონ საინტერესებდა თუ არის ცოტათი ზოგადად, კარგით. და ახლა გავაგზავნოთ ზუსტად იმ მომენტში, ჩვენ საუბრობდით კიდევ აი სანამ ზარები შემოვიდა, ის პრობლემა წამოჭრა და გავაგზავნოთ. ჩვენ საუბრობდით იმაზე, რომ აი უნდა გამოსწორებულ იქნას კალციუმის ათვისების მექანიზმი. დიახ. და ამაზე თქვენ მუშაობთ. და ჩვენ ამაზე აი ამ მიმართულებით მუშაობთ ზუსტად. არის ძალიან ეფექტური. Ну, ბავშვები და კიდევ ერთი რა არისით? დღესდღეობით ძალიან ბევრი მოგმართავს სიმაღლეში ზედასთან დაკავშირებით. მარტო ჩვენ კი არა, ну, ყველას. იმიტომ რომ მშობლებს აწუხებთ, ბავშვი სპორტით არის დაკავებული, ну, ბევრი თვითონ ვიზუალურად უნდა ჩამორჩენილია, გასაკუთრებით ბიჭები გვიანი ზრდებიან ხოლმე, იცით? და 8-9 წლიდან უკვე მოყავთ ბავშვები სიმაღლეში ზედასთან დაკავშირებით, ხანდახან უფრო პატარებიც. Ну, მე როგორც წესი უყურებ ხოლმე, ასაკს უყურებ მშობლებს ჯერ, თუკი მშობლების პატარები არიან, იქ უკვე გენეტიკური განწყობა არის, თუ მშობლები დიდები არიან, მაშინ ვაცლით იმ ბავშვს. იქნებ თვითონ აიყაროს, იმიტომ რომ ხდება ისე, რომ თქვა, მე მახსოვს მეორე კლასში რომ წავედით არდედეგებზე, მეორე კლასში რომ დავხურეთ, ვიყავი ყველაზე მაღალი, ერთი ბიჭი იყო ჩემზე მაღალი, მე მევიდე ფიზკულტურის განკვეთილზე და რომ მოვედით სექტემბერში, ყველა ბიჭი ჩემზე მაღალი იყო. ასე რომ ჩვენთან ეს მოხდა სკოლა რო დაამთავრეთ, ხოთა შორის ახლა გამახსენდა. 16 წლები ვიყავით ხო და მე ნაწილი ვაჟებისა ჩვენი კლასი და ჯარში წაიყვანეს და ჯარიდან ჩამოვიდნენ სულ სხვა ადამიანები, ხო? უცე აიყარეს თან. აი ამაშია საქმე, რომ უნდა დააკვირდე, ასაკი უნდა გაითვალისწინო, ნაადრევად არაფერი არ ვარგა ხოლმე. ჩარევა არ ვარგა ნაადრევი. აი თუ კი ხედავ რომ პუბერტატში უკვე, ну, ჩვენ პროფესიონალური თვალით უყურებთ, რომ მართლა უჭირს,
იმ შემთხვევაში ვერევით და აი ამ სიმაღლეში ზრდისთვის მაძლევ წამლებს, მაგრამ საქმე რა შეეცით, რომ ბევრი არასწორად, ბევრი ცოდავს იმისათვის, რომ ფული ჩაიდონ ჯიბეში, მე არავის ყოფას არ ვაყენებ, მაგრამ პირველ რიგში პაციენტის ინტერესი უნდა გაითვალისწინოს და მით უმეტეს მოზარდეს. და უნდა დაისვა მთავარი პრინციპი მედიცინის, არ ავნო, თუ ვერ უშველი, თუნდაც არ ავნო. აი ხა საქმე რა შეეცით, როდესაც ორგანიზმი წყვეტს ზრდას, თქვა იზრდებოდა და შეწყვიტა ზრდა. ის რბას რაღაცა უჭირს. ის რატომღაც თulis რომ არ უნდა გაიზარდოს იმ მომენტში. აქ არის ორი მომენტი. ერთი ეს არის ფსიქოლოგიური მომენტი, როდესაც ბავშვს არ უნდა რომ გაიზარდოს, მარტო ფიზიკურად კი არა, ფსიქოლოგიურად, რომ არ უნდა რომ გახდეს დიდი, არ უნდა რომ აიღოს პასუხისმგებლობა თავის თავზე, რაც უფრო დიდია და სულ ეს მიშო შენ უკვე დიდი ხარ. და ეს მოგეთხოვება და ის მოგეთხოვება და ისინი აი თავდაცვით ფუნქციას ჩართავს ფსიქიკა და მას უნდა რომ დარჩეს აი ბავშვის ასაკში. ეს არის ფსიქოლოგიური მომენტი, მაგრამ არის ფიზიკური მომენტი. როდესაც მისი ძლოვანი სისტემა არ არის მომზადებული, არის მყიფეს ძვლები, არ არის გამაგრებული საკმაოდ, ის წყვეტს და სიმპტომ იმან რომ ზრდა გააგრძელოს, შეიძლება ზუსტად მივიღოთ ოსტეოპოროზის მაგვარი პრობლემა, ანუ ოსტეოპენია უფრო სწორად, ძვლების სისუსტე. ეხლა ოდნავ შევისვენოთ ამ თემაზე და მოვსვენოთ ჩვენს მსგავსებას. კარგი, კი ბატონო. და რა ხდება, იცით, აი ამ შემთხვევაში ჩვენ უკვე ვაძლევთ, მე უკვე უყურებ იმას, რომ რა ხდება ორგანიზმში, ვაძლევ ძვლების გასამაგრებელს, რომ ძვლებში შევიდეს მაქსიმალურად ის კალციუმი, ფოსფორი და სხვა მიკრო და მაკროელემენტები, რომ ძვლის სტრუქტურა გამაგრდეს და შემდეგ ის უკვე თავს მისცემს უფლებას, რომ გაიზარდოს. და აი ეს ეტაპურად ხდება, აი ეს ისე, იცით. და ვინც ამბობს იმას, რომ მე გაგზრდი 10 სანტიმეტრით 15-ით, ის უკვე ცოდავს იმ დროს, ამ ხელა გაზრდა არ შეიძლება. გაზრდის გარდა, ძვლის გარდა, იმას ჭირდება ინერვაცია, უნდა გაიზარდოს. კი ბატონო, კონთოვანი მასა, ყველაფერი მოყვება, ეს არის თელი სისტემა. გაიზარდოს სისხლძარღვოვანი სისტემა, ყველაფერი უნდა მიყვეს და ესეთ ბავშვებს ძალიან ხშირად ეწყებათ ხოლმე ტკივილები, ღამე განსაკუთრებით წვივების არეში ტკივილები. კი ბატონო. ეს არის ზრდის ტკივილებს ოჯახი ჩვენ ამას. ძალს ვერ ეწევა კუნთი და იჭიმება და სკივა, კარგი ტკივილი. ყესების პრობლემები წარმოიქმნება და შემდეგ არის მოტეხილობა, შემდეგ არის ამოვარნილობა, შემდეგ არის ყესების ტკივილი და ანუ ეს ყველაფერი ჰარმონიულად უნდა განვითარდეს და თქვენ ამიმართულებით მუშაობთ, როცა ზრდის პრობლემების გადაჭრაგნებათ, ხო? კარგით. გისმენთ. გისმენთ. ალო. გისმენთ, კაბატონო. გისმენთ, ისა უკაცრავა. დიახ. მოგესალმებით. მოგესალმებით. იცით რა მაინტერესებს? მე ვარ დიდი ბებია, ანუ მყავს შვილი, შვილს უფრო ეძახიან. დიახ. იცით, წლის და ასე 5 წლის ბავშვია, პატარა გოგონა. მისა სიცხე რამოდენიმე დღე, 2-3 დღე, მაგარი სიცხე ჰქონდა, 38, მეტის ჰქონდა. მე ეს სიცხე ცოტა ჩაუკლო და გამოაყარა, იცით, აუჭრელდა ლოყები, რაღაც სხვადასხვა ადგილას გამოაყარა. ეხლა დედამ ძალიან ყურადღებიანი დედა ყავს და მიმართა ექიმებს, სხვადასხვა ექიმებს დაელაპარაკა და იმათ უთხრეს, რომ ეს არისო ახალი ბატონებიო, მეექვსე ტიპის ბატონებიო. ახალი არისო, სახადიო ეგეთიო, სადაც 14 დღე არის საიკუბაციო პერიოდი, მერე სიცხე და ბოლოს უკვე გამოყარა. და ეს ბავშვიო, მოკლედ მორჩენის უკვე ამ გამონაყარო გაუთავდა. გამოჩენების პროცესი არის უკვე, როცა გამოყარა. დიახ. კარგი, თქვა ეს ახადი გაი არა ამ ბავშვმა, რომელიც არის ახალი და ჯერ გაუკვეველი და ნუ არავით არის მკურნალობა ამ დროს არ ჰქონდა. ბავშვს და ეხლა რა უნდა ქნას ადამიანმა, როგორ უნდა, ხო შეიძლება იმ ახალმა სახადმა რაღაცა ისინი დაუტოვოს ბავშვს რაღაცა ორგანოებზე. როგორ უნდა დავიცვათ ან რაღაცა. კარგით, ვინც ეს დიაგნოზი დასვა, მას თუ დაუსვით ეს შეკითხვა, მაინტერესებს უბრალოდ რა გიპასუხოთ. ბატონო? ვინც დიაგნოზი დასვა, რომ ეს არის ახალი ტიპის ინფექციური სნეულება, ბავშთა გულისხმობ, რა თქმა უნდა, რომელიც აი ესე მიმდინარეობს და ახლა უკვე გამოჯამრთელების პროცესშია ბავშვი, თუ დაუსვით რა გართულებები ახლავს ამ მეექვსე ტიპის ინფექციას, ხო, როგორც თქვენ ძანეთ. თუ დაუსვით ეს კითხვა. გონია ეს გართულებებზე არის ყოლაპარაკი, უბრალოდ აი ამ შეიძლება არც ახასიათებს, ისე ვამბობ, უბრალოდ მაინტერესებს მე თუ გქონდათ მასთან ესეთი საუბარი.
აი ეგ ეგ შეიძლება განმარტო. კი ბატონო. ეს უკვე დაახლოებით 2 წელიწადია, არსებობს აი ეს და არ ქვეს მეექვსე ტიპის ახადი, ხა საქმე რაშია. თქვენ გახსოვთ 2 თუ 3 წლის წინ იყო ციცელას ეპიდემია. და დიდი განგაში ავტეხეთ იმანზე, კერძოდ მე და ნუ ჩემნაირმა ენთუზიასტებმა იმაზე, რომ თუ კი ციცელა სწორად არის ასრილი, რატომ ემართება ციცელა მეორედ, ხელმეორედ, ხო? აი მაშინ რატომღაც ამას დაარქვეს მეექვსე ტიპის ახადი. აღმოჩნდა რომ ის ციცელას ვაქცინა რომელიც კეთდება არ მიესადაგება აი ამას რომელიც ახლა არის. რეალურად რამდენადაც მე გამოვიკვლიე ეს არ ამარტო ჩვენთან არამედ ევროპის ნონაზე, ეს არის ფაქტურად ახალი ციცელას ტრანსფორმირებული მიკრობი. ანუ მისი ახალი მუტაცია რაღაც როგორც აშანს. ამიტომ გართულებები იმ მომენტში თუ ექნა როგორც ციცელას აი ესე უნდა ისე მიდის ეს გართულებები. თუ კი ყველაფერმა კარგად ჩაიარა სანერვიულო არაფერია, მაგრამ მე მინდა ყველას გასაგონოთ თქვა რომ თუ კი ბავშვს, აცრილ ბავშვსაც კი რაიმე მსგავსის ახადი დაემართა, მიმართეთ უახლოვეს გომეოპათს ან მომართეთ მე, ჩვენ გვაქვს აფთიაქი სპეციალური ბავშვებზე მიმართული, სადაც არის ყველაფერი რაც ბავშვებისთვის არის. ეს აფთიაქი შექმნილი არის არა საბიზნესოდ, არამედ ჩემი შვილიშვილისთვის, იმიტომ რომ მეც მჭირდება თვითონ ბავშვი ისე არიზრდება. ეხლა აი ამ შემთხვევაში როგორც კი თქვენ ბავშვს სიცხე მისცა, თქვენ რომ მოგემართა, ჩვენ მივცემდით სპეციალურ წამალს მაგისი და ეს ყველაფერი ჩაივლიდა, გამოაყრიდა ძალიან სუსტად და ჩაივლიდა ყველანაირი გართულების გარშე. თუმცა არც ეხლა არის გვიანი. შეგიძლიათ აი ეს საშუალება მაინც რეკომენდაცია კი ბატონო. ეს რეკომენდაცია გაითვალისწინეთ, ეს საშუალება ეხლაც მისცეთ, რომ არ იყოს გართულებები. თუმცა დიდად რადგან უკვე სიცხეები არ არის, გართულება აღარ არის. კი ბატონო, როგორც უთხრეს კიდევ სპეციალისტებს, უკვე ბოლო ეტაპზეა გადაგადასული, მაგრამ ახლა კი აწახმარება რატომაც არა. ხო, თუმცა თუ მაინც ახალია, რამდენად ბოლო ეტაპია, ცოტა ძნელია და ისე რომ 14 დღე არის, ესე ცოტა ისეთი სადაო არის, 14 დღე, ხო? სადაო ის არის, იმიტომ რომ ფათეგრე არ ვიცი, ზუსტად ვერ გეტყვით, მაგრამ ცოტა სადაოა, ვერ შევაკამათები ხან კონკრეტულ შემთხვევაზე. მაგრამ ეს ასრების საერთოდ ცალკე თემა არის აქ. კარგი. ბევრი რამე ფილოსოფიები არის. მე უბრალოდ ჩვენს მაყურებლებსო ამ თემასაც აუცილებლად წამოვწევ და უახლოეს მომავალში განვიხილავთ, იმიტომ რომ ზოგადად აცრები და ასე შემდგომ ეს ყოველ წელიწადს მე ფიქრობ უნდა შევახსენოთ ჩვენს რადიო მსმენელებს, ეს შეეხება ბავშვთა ინფექციებს თუ შეეხება ვირუსულ გრიპს და ასე შემდგომ. აცრების თემას კიდევ წამოვწევთ წინ ძირფას რადიო მსმენელებს, ისინი სპეციალისტები მეყოლებიან. რადგან თემა წავიდა ამაზე, მე მინდა თქვა ერთი რამ, ყველა აცრა ეს არის ორგანიზმის სენსიბილიზაცია. ანუ ორგანიზმის სენსიბილიზაცია რა ნიშნავს გამომართოთ? ორგანიზმში ანტისხეულების დაგროვება, რაც იწვევს ალერგიული ფონის მომატებას. ამიტომ ზედმეტი აცრა, რომლებსაც დღეს ბევრი ზოგი კერძო სტრუქტურა, ზოგი ოფიციალური გთავაზობენ, ზედმეტ აცრას უნდა მოვარიდოთ ბავშვები, იმიტომ რომ ყოველთვის ყველა აცრა არ არის საჭირო. იქ მაგალითად პაპილომა ვირუსის აცრა 3 და 7 წლის ასაკის გოგოებისთვის, ნუ ეს არის აბსოლუტურად დანაშაული, მე თუ მკითხავ. სანამ სქესობრივი კონტაქტი არ იწყება 3 წლის ბავშვს, რა თუნდა იმის წინაამდე გასრა, რაც შეიძლება სქესობრივ გზით გადავიდეს. ნუ აბსოლუტურად ევროპაში არ გაამართლა ამან, მაგრამ ჩვენთან ზოგიერთი პედიატრი მაინც ურჩევს და მირაკავენ ხოლმე მეკითხებიან ახლობლებიდან, ჩემ აღშფოთებას იწვევს. ასევე ვიტყვი გრიპის ვირუსსაც. გრიპისაცაც მე ბევრჯერ გამიცხადებია და ამას ყოველთვის კიდე უფრო და უფრო დაჟინებით, აი მოთხოვნის დონეზე ვითხოვ, რომ გრიპის აცრები საერთოდ არ იყოს, იმიტომ რომ არაფრის მომტანი არ არის ეს. იმიტომ რომ რამდენი ვირუსი იქნება, რომელი ტიპი იქნება, არასოდეს არ ვიცი. წინაზე აცრილი, ახალზე შედეგს არ იძლევა, შედამკუთხიდან გამომდინარე, ხო? იმაში გამომდინარე, იმიტომ რომ 8 თვე ჭირდება 8-დან 11-მდე ჭირდება ვირუსის ვაქცინის შექმნას და დღეს რო ვირუსია 11 თვეში, ის უკვე აღარ არის, ის უკვე მისი შვილიშვილია. აი ამაშია საქმე და ის უკვე უშედეგოა. მაგრამ ნუ არის ლაბორატორიები, ვინც ამას გამოიმუშავებს, ვინც ამას აკეთებს და რა თქმა უნდა, რო არ დაიხუროს ლაბორატორიები, მათი ინტერესია, დიდი ბიზნესი აქვს და ჩვენ ბავშვებზე არავინ არ ფიქრობს. ნუ არც სოფლის ბავშვებზე, მით უმეტეს ჩვენებზე. ამიტომ თვითონ მშობლებმა უნდა იფიქრონ. ვიცით რა მინდა ვთქვით, ამიტომ რომ ნუმენდობიან მე, ნუენდობიან მათ პედიას, ნუენდობიან როს. შევიდნენ კომპიუტერში, დღეს ყველასაა კომპიუტერი, ყველა დედამ და მამამ იციან ხმარება კომპიუტერში და აკრიფონ უბრალოდ და გაერკვენ თვითონ ამ პრობლემატიკაში, თვითონ მიიღონ გადაწყვეტილებები. კარგით. კიდევ ყავს სვენელები, კაპიტანი თინა, გისმენთ. მოგესალმებით. გამარჯობა კაპიტანი. მერე შეკითხვა მაგით ჩამოსულია რამდენიმე წელია, ხო, იქიდან ტიბეტიდან ჰომეოპათია, კურნალი და ეს ხანდაზმულ ადამიანებს უკურნალოს ძლებს და სახელს. თუ მეტოდ ეს ახლა მართლა შედეგიანია თუ ისეა რაღაცას? კარგით, კი ბატონო, ტიბეტური ჰომეოპათია კიდევ ერთი სვენელი ყავს და ერთად გამიხელოთ მე პასუხები. დიახ, გისმენთ. ალო. გისმენთ, ქალბატონო. გამარჯობა. გამარჯობა. შეკითხვა მაქვს.
80 წლის არის ჩემი ვაჟიშვილი, რომელსაც აქვს კალციუმის ნაკლებობა. და დრო და დრო დაახლოებით 4-5 თვეში ერთხელ ვაძლევ ხოლმე კალცი დესა მიკომედი რომ არის. დღეში ორჯერ ვეჭავს. აი როდემდე უნდა გაგრძელდეთ ეს მიღება, არ ვიცი ახლა დაუსრულებლად ცხოვრების მანძილზე თუ არ ვიცი. და თანაც რძეს ალბათ სოფელში ვცხოვრობთ და 3-4 თვე აი შეიძლება ითქვას დღეში აი 1-300 მილიგრამს მაიწღებულობ. აი ყოველ დღე. და ეხლა თქვენ როგორ საღნიშნეთ, არ აყოფილა. არა, ხანდაზმულებზე იყო საუბარი. 80 წლის ასაკშიც უკვე აღარ არის ასურველი. არა. ყოველ დღე დალევა არა. რადგან იღებულობს ხოლმე, მაგრამ აი მეზობელი იღებს ამ ხაჭოს აძუღებამდე დაახლოებით 90 გრადუსამდე რომ მიდის, მე იღებს ამ ხაჭოს. აუცილებელია რომ კალციით იყოს ამოღებული ხაჭო. აი ხაჭოს დამზადების ტექნოლოგიაზე ვერაფერს გეტყვით ნამდვილად, არ ვიცი, მაგრამ ნუ ჩვეულებრივი ხაჭო ალბათ სოფლის ჯობია. მე გიჩვენეთ, რადგან თქვენ სოფელში ხართ, გეყოლებათ ქათამი საკუთარი. აიღეთ ქათმის კვერცხის ნაჭუჭი, დაფშვენით კარგად, დღეს არ არის მაგის დაფშვნა პრობლემატური. შეურიეთ ცოტა ლიმონი და შეურიეთ თაფლი, ძალიან გემრიელი საჭმელია. და აი ეს მიეცით თქვენ შვილს ყოველ დღე, უებარია. ეს მთელი ცხოვრება რომ მიიღოს, ეს როგორც პურზღებულობ, წყალზღებულობ. ამას არ აქვს ნამდვილად. ამას არ აქვს უკუჩვენება არანაირი. ეს ერთი. მეორეც, თუ კი მომმართავთ, მობზანდით და ანებისმიერ კარქომეოპას მიმართეთ და არის სპეციალური წამლები. ეს იქნება გადაცემის რეჟისორს კითხეთ, დატოვებული არის მისამართიც და ნომერიც ხალბატონო. ანებისმიერ ჰომეოპათურმაში მიმართეთ და მოგცემენ ასათვისებელ იმის ერთია მიიღება და მეორე რაც ვისაუბრე, ათვისება. გარდა იმისა რომ მიიღებ იმ კალციუმს, უნდა გამოსწორდეს ათვისების მექანიზმი. რადგან თქვენ სოფელში ცხოვრობთ, თქვენი შვილი ნატურალურ პროდუქტებს მიირთმევს, ესე იგი მოძრაობს ბევრს, სუფთა ჰაერზეა და მაინც მასაა კალციუმის ნაკლებობა, ეს მეტყველებს იმაზე, რომ მექანიზმები არის მოშლილი. იმიტომ სხვა პირობები ყველა დაცულია, რომ ჯამთელი იყოს თქვენი შვილი. ამიტომ აი აუცილებლად უნდა მისცეთ ის, რაც მექანიზმებს გამოასწორებს. ანუ რაც ხელს შეუწყობს ამის ათვისებას. ჩვენ შეგვიძლია მოცეთ ისეთი პრეპარატი, რომელიც ყოველ დღე არ უნდა მიიღოს, უნდა მიიღოს თვეში ერთხელ. თვეში ერთხელ მიიღება, მე მგონი მთელი ცხოვრებაც რომ მიიღო, არ არის პრობლემა. კი, მაგრამ კვერცხის ნაჭუჭი როგორც გამძანე, კარგად დაფხული ყოველთვის ერთხელ. შესანიშნავად. თქვენთან კონსულტაცია რა, ცოტა უხერხული შეკითხვა. იცით რა, აი ამ თემაზე კონსულტაციაში მე ფულს არ ვიღებ. ეს კონსულტაცია ღია არის აბსოლუტურად. მე ვიღებ მკურნალობაში, თანხაზე საკმაოდ ძვირია. აუ, როცა მკურნალობ სერიოზულ რაღაცებს, მაგრამ აი ეს კონსულტაციაში ნამდვილად არ ვიღებ, იმიტომ გარაფერი არ არის პრობლემური და არ მჭირდება დიდი მუშაობა. ერთი რაც შეგვიძლია, ქალბატონო. არაფერს. ქალბატონს კიდევ ერთხელ მიმართავ მართლაც, ყოველგვარი გვერდითი მოვლენების გვერდითი რეაქციების გარშე კვერცხის ნაჭუჭი არის იდეალური შემოსებელი კალციუმის. ისევ და ისევ, ის რა ქვია, ოხრახუში. არაჩვილ კამა და ოხრა ხუში მწვანელი, რაც შეიძლება მეტი მწვანელი ცოცხალი. არაფერი არ უნდა მისჭამოს, მით უმეტეს სოფლში ყველაფერი ბუნებრივი აქვს. ეხლა რა შეეხება ტიბეტურ მედიცინას? ეხლა ჩემ აფთიაქში კეთდება ბევრი ჩემი ცოდნით, აი მაგალითად ჟანგბადი და იგივე რასაც ბევრი ღებულობს და პოპულარულია ჩემი წამლები, კეთდება ჩემი ტიბეტური ცოდნით და რეცეპტებით, მაგრამ ეს არ არის ის პასუხი იმაზე, რომ ტიბეტურ მედიცინას შეუძლია თუ არა. შეუძლია ბევრი, ისევე როგორც ჰომეოპათია, ეს განსხვავებული რაღაცებია. უბრალოდ მე ხა ისიც მაგ შესწავლილი და ესეც ტიბეტურ მედიცინას ნამდვილად შეუძლია და აქვს საშუალებები. ტიბეტში არიან ძალიან კარგი მკურნალები, თუმცა მე იმისი არ მჯერა, რომ ტიბეტიდან ვიღაც ჩამოვიდა და წლების განმავლობაში აქ მუშაობს, რაღაც კაპიკებად, იმიტომ რომ ტიბეტელი სპეციალისტები არიან ძალიან პოპულარულები მსოფლიოში და ძალიან ძვირად ღირებულები. აი ჩასაფრება არის მთელი მსოფლიოსი მათზე. მე არ ვიცი კონკრეტულად ვიზე ალაპარაკი, ვერაფერს ვერ ვიტყვი, როცა არის რა თქმა უნდა, წარმოგიდგენთ რომ აქ ვიზე ალაპარაკი, არც გამიგია რომ ეს ტიბეტელი იყოს აქ. ეხლა რაც შეეხება ჰომეოპათებს, ჰომეოპათებიც არიან საკმაოდ ბევრი. ეხლა როგორი ხარისხის არის ეს სხვა თემაა და ხამაზე ვერ ვილაპარაკებ, რა თქმა უნდა, მაგრამ თუ ჰომეოპას მიმართავთ, როგორც მინიმუმ მოთხოვეთ მას სახელმწიფო სერტიფიკატი. ამიტომ ძალიან ბევრი მას შეაფარა დღესდღეობით ამას თავი და ძალიან ბევრი ისეთი სახელი და გვარი მისმის, რომ ნუ მირაკავენ ხოლმე, რადგან მე ვარ ხა პრეზიდენტი ამისი და რაღაც სასერტიფიკაციო კომისიის თავმჯდომარე, სახელმწიფო კომისიის მეტნაკლებად საქმის კურსში ვარ. ანუ ყველა ჩემ ხელში გაიარა, ესე ვთქვათ, გასაუბრება იყო თუ გამოსდა იყო და ვინც არის სერტიფიცირებული, მაგრამ დღესდღეობით იმდენი გაჩნდა,
რომ ვერაფერს ვერავზებს თუმცა სერტიფიკატი ვისაც აქვს იმაზეც ვერ დავდებ მე თავს ვინ როგორ მუშაობს მაგრამ მაინც მეტნაკლებად ის რომ რაღაცა მანიცის და ნამდვილად ჰომეოპათიაში მუშაობს და არერევას ფიტოთერაპიაში ან ხალხურ მედიცინაში ამის გარანტია მაინც არის კარგი და კიდევ ერთი სვენელი კოლს გაბატონო გისმენთ ალო გისმენთ გაბატონო მოგესალმებით მე სწორედ კალციუმთან დაკავშირებით მაქვს შეკითხვა იცით რა ამოღებული მაქვს ფარისებრი ჯირკვალი და დამინიშნეს კალციუმი D3 და პლუს D ვიტამინი კიდევ დამატებით და მაინტერესებს გაბატონთან რა პრეპარატია ვთქვათ ალბათ ჩემი ვარაუდით უფრო ეფექტური ეფექტიანი და იქნებ მითხრა ერთი ერთმიშოვოთ სანამ გაბატონთან გაქცენტ პასუხს მე ვიჩირო ენდოკრინოლოგებში კალციუმი D3-ით ძალიან პოპულარულია და აქტიურად გამოიყენება. რაც შეეხება გაბატონთინასაც, რაბოთ თქვენ რას ეტყვით ასეთ შემთხვევაში? იცით რა შეიძლება საქმე? კალციუმი ბევრნაირია და ბევრი სხვადასხვა ფირმის არის. უბრალოდ კალციუმი D3 ნიკომედი არის პოპულარული, იმიტომ რომ რეკლამა გაუკეთ და არის სხვა პრეპარატებიც. ახლა მე არ დავიწყებ აქ რაღაცაზე ლაპარაკს, რაღაც რეკლამის კეთებას, მაგრამ პრეპარატის პოპულარობა და სიძვირე არ ნიშნავს იმას, რომ ის ყველაზე საუკეთესო. არის ბევრი სხვაც. მაგრამ ის ისევ და ისევ ეს არის კალციუმის მიწოდება, ჩანაცვლებით თერაპია, არის ერთ-ერთი. იგივეა რომ მიიღოთ კალციუმის გლუკონატი, რომელზეც ვამბობ ძალიან იაფიანია, ცოტა უფრო ზვირიანია. არის სხვადასხვა ვარიანტები ამ კალციუმების და გომეოპათიურს რაც ეხება, ეს არის გომეოპათიური, რა თქმა უნდა, იგივე მექანიზმებს ვიმეორებ, მექანიზმის გამოსწორება ხდება მხოლოდ და მხოლოდ ჰომეოპათიით. და აი ჩემ შემთხვევაში თუ შეიძლება მექანიზმის გამოსწორება. რა თქმა უნდა, როგორ შეიძლება? და თქვენი პრეპარატის მიღება შესაბამისად. იცით, ამ შემთხვევაში ინდივიდუალური შერჩევა ხდება, უკვე თქვენთვის ინდივიდუალურად. და თქვენთან ტარდება შესაბამისი გამოკვლევა? გამოკვლევა არ ტარდება, თქვენ მოიტანთ გამოკვლევების შედეგებს, რომელიმე ჩემი ექიმი გააცნობა ამ პრობლემატიკას, არ არის რთული პრობლემაა და თვითონ ეცეთ რა შესაძლოა, როდესაც თქვენ ფარისებული ამოიღეს, იქ ესე იგი უკვე იყო რაღაც პრობლემები, ხო ისე? არა, სერიოზული პრობლემები იმდენად, რომ ძალიან ისეთი ტოტალური და მასშტაბური იყო ჩემი ოპერაცია. რა თქმა უნდა, ამდენად ორგანიზმში არის უკვე დარღვევები საკმაოდ სერიოზული, არა? ამდენად თქვენ ხართ სამკურნალო ინდივიდუალურად. ის რაზე ჩვენ საუბრობთ, ეს არის პროფილაქტიკა და ეს არის ყველასთვის მისაღები ფორმები, მაგრამ როდესაც უკვე რაღაც სერიოზულ პათოლოგიასთან არის საქმე, მიდგომარი ინდივიდუალური, როგორც ყოველთვის და გასაგებია, რა თქმა უნდა. Ну, ведь это, ай, ари, вткват зарабхана და არის ფაბერჟეს კვერცხი, არა? ძალიან კარგი არის ზარაფხანას ნაწარმი, შესანიშნავია, მისაღებია, იაფიანია, მაგრამ ფაბერჟეს კვერცხი არის ძვირიანი, штучная работа, რასაც ქვია, ერთეულები. ხო, აი ესეთი განსხვავება არის, თქვათ, ინდივიდუალურ მკურნალობასა და ზოგად მკურნალობას შორის. აი ამას ნუაურევთ ერთმანეთში. ნამდვილად მედიჩოთ რომ ნახოთ, კარგი ჰომეოპათია, კარგი არის ჩემზე ლაპარაკი, კარგი ვისაც ენდობით თქვენ, ვინც მოგეწონებათ და მისი კონსულტაცია ჩაიწერეთ. კი ბატონო. კარგი, მაშინ მე თუ მექნება საშუალება რომ დაველაპარაკო ოპერატორს და ჩავიწერო თქვენ. როგორ არა, ბძანი გაიცემის ერთსორთან არის ტელეფონის ნომერი და მისამართე დანიშნე თქვენი არჩევანი. არა, ეხლა შეწყვილეთ ჩვენთან საუბარ და მე მგონი შეძლებენ ისინი ამ მოწოდებას ინფორმაციის ჩვენ მეორე სვენელთან გადავალთ. გისმენთ. კარგით გაბატონო, გისმენთ. გამარჯობა გაბატონო. აი მინერალური წყლიდან თუ ხდება კალციუმის შეთვისება, მაგალითად საირმის წყლიდან. ერთხელ მოვისმინე რადიოში, რომ პირიქით მინერალურ წყალს გამოჰყავს კალციუმი ორგანიზმიდან და რამდენად არის მართალი ეს? აბა თქვენი შეფასება კავდოთ თუ გაგა. მე სპეციალისტი თქვენ უფრო ხართ. იცით რა, მინერალური წყალი ძალიან კარგი. ახლა მე 100%-ით ვერც შეყვანაზე და ვერც გამოყვანაზე ვერ ვისაუბრებ, ნამდვილად არის სამკურნალო საშუალება. მე ყოველთვის ხას უსვამთ გადაცემაში ერთ რამეს, გალბატონო ჩემო კარგო, რომ არ შეიძლება მინერალური წყლის გამოყენება როგორც სასმელი წყლის მაგივრად, ძალიან ბევრი ამას აკეთებს. რა წყალი, წყალს კი არ სვა, მაგრამ სვა მინერალურს, მინერალური წყალი. თავისი დატვირთვით არის დაუშვათ მაღალი მინერალიზაციის წყლები, არის საშუალო მინერალიზაციის, ტუტე, მჟავე. იმის მიხედვით თქვენ რა გჭირდებათ, უნდა მიიღოთ სამკურნალო დოზებად. ახლა წვეთებს კი არ გულისხმობ, მაგრამ წყალს აქვს, წყალი არის შეუცვლელი ორგანიზმისთვის, წყლით დატვირთვა უნდა მოხდეს აბსოლუტურად, მაქსიმალურად ორგანიზმის, ხოლო მინერალური წყალი
რაც პათოლოგიაც გაქვთ თქვენ, იმის მიხედვით სამკურნალო დოზებით ეს იქნება ჭამის სინდალევა, გაზგაცლილი, ამის შემდგომ გაზიანი თუ ასე შემდგომ. ყველა ნიუანს აქვს გარკვეული მიმართულება იმის მიხედვით, რა მდგომარეობა არის ორგანიზმში. ამიტომ ერთნიშნოვანი პასუხი ამაზე არ არსებობს. რაც შეეხება მინერალიზაციის ხარისხს, კიდევ ამას ვამბობ, დაბალი მინერალიზაცია უფრო ადვილად ინიშნება და ფართედ გამოიყენება, მაღალი მინერალიზაციის წყლები მხოლოდ და მხოლოდ სამკურნალო მიზნებით. სწორი მიდგომა ეს არის ჩემო კარგო და ისე რა თქმა უნდა მინერალური წყალი მე ძალიან მყარს მაგალითად. მე ერთ რამეს ვიტყვი, რომ კალციუმის გამორეცხვა რამდენად ხდება, ცოტა რთულია ამის ისა გააჩნია რომელ წყალზეა ლაპარაკი. აი ხდება ხოლმე კალიუმის გამორეცხვა იმ მინერალური წყლებით, რომელიც ნატრიუმს შეიცავს დიდი რაოდენობით. და ხდება რატო გამორეცხვა? იმიტომ რომ ბალანსი ნატრიუმსა და კალიუმს შორის უნდა იყოს, ხო? უნდა იყოს სპეციფიური ბალანსი არსებობს ორგანიზმში, კალიუმი ძალიან რთულად აკუმულირდება და ჭირდება აუცილებლად გულის მუშაობას, გულის გამტარი სისტემის მუშაობას. თუ კი ჭარბად ნატრიუმიან წყალს მივიღებთ, ხდება რა? ხდება ხოლმე მეორადი ეფექტი არის, ხოლმე შეშუპება იწყება, ისე რომ ვერ უკავშირებენ ამას მინერალურ წყალს ხვეთა შორის პაციენტები. რის ხარჯზე ხდება? ის კი არ აწყინა იმან. კალიუმი გამორეცხა, ანუ უფრო სწორად რა მოხდა? დაიღვა ნატრიუმის სიჭარბე წარმოიქმნა და დაიღვა ეს ნატრიუმ-კალიუმის ბალანსი. მაგრამ რაც შეიძლება ხა კალციუმს არის მინერალური წყლები, რომლისგანაც ნამდვილად ხდება შეწოვა, რომ სიჭარბე არის, მაგრამ რამდენად ჭირდება ვის, ეს თქვენი თქმის არ იყოს, ინდივიდუალური გადასაწყვეტია ყოველთვის. და მე კიდე ერთი რამე მინდა თქვა, რომ ძალიან ხშირად, როდესაც ელექტროლიტების მიწოდება არის საჭირო, მე ვნიშნავ ხოლმე ჩემ პაციენტებში, თქვა, ნაბეღლავს. ან ბორჯოს უფრო ნაბეღლავს, იმიტომ რომ კარგი ელექტროლიტები შემცველია და ბატონო სწორედ ეთქვი, რომ საჭიროები დიარეის შემთხვევაში არ არის არის. კი ბატონო. ოღონდ არის აფთიაქ თუ ბავშვებშია დიარეა, იმიტომ რომ ზაფხულობით არის ხოლმე ეპიდემიები კურორტებზე რო არ და იქ არ არის ხა ესეთი ხელმისაწვდომი და შესანიშნავად ნაბეღლავიც ხდება. მე უბრალოდ ხაზე გავუსვი დამოკიდებულებას და თქვენ დამეთანხმებით, რომ არის ასე დამოკიდებულება, რომ აი ზამინე წყალი ეწყალს არ სვა, მაგრამ სვა მინერალურ წყალს. ეს არის არასწორი. და კიდევ ერთი რამე მინდა თქვა ამრიკო, რომ აი ჩემი აკვირვებით. აი ვთქვათ, ქუთაისის აირმის რაიონში საირმე უხდებათ ადამიანებს, ბორჯომის რაიონში ბორჯომი. ადამიანი რომელ რაიონშიც არის დაბადებული და გენეტიკური კოდი აქვს, იქ აური წყალი უფრო მისაღებია მისთვის, იმიტომ რომ მისი წინაპრებიც აი ისე იყო ნაწყობილები იმ წყალზე. მოკლედ, ჩვენიმდენ აქტუალურ თემაში ვეხეთ ქალბატონ თინა, რომ გადაცემა დასასრულს მიუახლოვ და მე კიდევ მოგიწევთ ქალბატონ თინა და ისეთ მასწრეს ვერ მოასწერით, მომზადებით, ვიცი რომ უარს არ გეტყვით, თირფასო რადიოსვენელებო, მე შეგახსენოთ რომ მოწვევისთვის. ჰომეოპათიის აკადემიის პრეზიდენტი, ევროკავშირის ექსპერტი, მედიცინის დოქტორი, აკადემიკოსი თინა თინთოფურია იყო გადაცემის სტუმარი. დღევანდელი გადაცემა დასრულდა. გემშვიდობებით, მომავალ შეხვედრამდე კარგად ზრუნდებოდეთ. ისექიმი თამარ მურუსიძე